დადგა თეთრი ქარები, დაითოვლა მთაბარი, ქარის გამოძახილი ისმის როგორც ზღაპარი, იგი ოთხი დობილი, ოთხი ქარით გამხდარი, გაზაფხული ზაფხული, შემოდგომა ზამთარი, ამბობს თეთრი გადია, ახსოვს ასი ზამთარი, ასი წელი წადია, თოვლით დახრილ ტოტებზე, კანკალებდა ბეღურა, მიწას თოვლი ფარავდა, ცის ფანტელა ეხურა, გაქრა იგი ბავშობა და ოცნებებს ედება, არც შენახარ ცოცხალი, არც სხვა მე იმედება.